Иракли Пирцхалавас, განცხადებით დაცვის მხარეს არეძლევა შესაძლებლობა უმნიშვნელოვანესი მოწმეების ასამართლო პროცესზე წარადგინოთ. Კონკრეტულად კი ბრალდებული გულისხმობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე მოქმედ თანამშრომელს, რომლებიც 2006 წელს კორტების სპეცოპერაციის საქმის გამოძიებაში აქტიურად იყვნენ ჩართული. ბრალდებული აცხადებს, რომ ამ მოწმეებს უმნიშვნელოვანესი ინფორმაციის მიწოდება შეუძლიათ გამოძიებისთვის. სასამართლო პროცესიდან ბრალდებულმა ირაკლი ფირცხალავამ დღეს საქართველოს პრეზიდენტს, საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებსა და სახალხო დამცველს ხოვნით მიმართა, რათა დაეხმარონ მოწმეების დარბაზში მოყვანეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ფირცხალავა აპირებს რადიკალურ ზომებს მიმართოს. დღევანდელ სასამართლო პროცესზე უკვე ჩვენება ერთმა ყოფილმა პოლიციელმა მისცა. Ар гадитрес, ат силазе витону тасулия сапула. Ар гадитрес, кикава, умилиц, идати пуведебе ам гамузеебес. Ар гадитрес, тавейки гамузеебеби ам гамуанес, инс апсатин сицеебе. Ам фонзе, трес, чвен гузмееби, убрал гакхан. Афан, гузмеяли гамхали, гатишин, телефон.